ნილ გეიმანი, ცნობილი ავტორი, გულგრილს არტოვებს როგორც ზრდასრულებს, ასევე თინეიჯერებს. სასაფლაოს წიგნი არის მისი ერთ-ერთი გამორჩეული ტექსტი. ცნობილი პერსონაჟი არავისია, ცხოვრობს სასაფლაოზე, სადაც მასთან კომუნიკაციაში გარდაცვლილთა სულები შემოდიან და მთელი თავგადასავალი სწორედ აი ამ სიუჟეტურ ხაზის ირგვლივ ვითარდება. ესეთი ფენტეზის და ცოტათი მსუბუქად საშიში ისტორიების მოყვარულ თინეიჯერებს, როგორც წესი ეს წიგნი ძალიან მოსწონთ ხოლმე, ამიტომ გირჩევთ სიამოვნებით, რომ ეს წიგნი აჩუქოთ თქვენს გარემოცვის წევრებს. ეს არის გამომცემლობა ბაკურ სულაკაური. სულაკაურის გამომცემლობის წიგნია, მშვენივრად იკითხება. 14 წლიდან ზევით პრინციპში შეიძლება ამ წიგნის წაკითხვა.